Şuraya başınızı başınızdan deputatımız kandidatı. Deva neli kada sakade, merodisas davdiyo biroqshi. Tavar problema, qovutish vitsodi da iqo, kommunaluri kada sakade, es mimba denis kada sakata dagvis dasurtavebs. Rogor sheileba adamianebese zime droji, zime pirobebshi chaqero. Pirikit una etsador khals gavodilo tskhovreba. Problema zalyan bevria, piratat me rogor mokhalake. Iqo shepirebebi rata ager stadioni, romelits mitom da gaaketis mali gaqchna, mis iket aris kidev didi stadioni. რომელიც არ გაკეთებულა და რო წუ საშინელი სიმისგება არის ქვეწარმავლები. რა ვიცი ძალიან ბევრი რაღაცა ერთ ქუჩაზე დააგეს, მეორე ქუჩაზე არ დააგეს ასფალტი და აი ძალიან ბევრი რაღაცეები თითოეულს ვერ ჩამოვიდნენ. საკმაოდ ბევრი პრობლემებია. იყო წყლის პრობლემები, იყო გადახურვის პრობლემები, რაღაც რაღაცები გაკეთდა, მაგრამ მეტნაკლად მაინც უმრავლესობა გასაკეთებელი დარჩა. ვაგზელი ჩვენ საარჩევნო წინასაარჩევნო კამპანიას იქავენ ყოფი ზეკეს, ზემკას დასახლებებს არ ფიქტონაკებ ძალიან დიდი ვიდრაოდენობით ხალხი გამოდის, რომელსაც ძალიან ბევრი პრობლემა, განსაკუთრებით სოციალური და კომუნალური ტიპის პრობლემები, დასაქმების, რომელიც როგორც აქ ისე ძველ ქვეყანაში, სერიოზული პრობლემები, ჯანმრთელობის დაცვის, წამლების და ასე შემდეგ, რომელიც სამწუხაროდ წლების განმავლობაში ხელისუფლების მხრიდან არამარტო კი არ გადაწყდა, არამედ მთლიანად მიატოვა ეს ხალხი და ბედი ზანაბანათო. დღეს ჩვენ ამ ადამიანებს ვკირდებით, რომ ჩვენი გამარჯვების შემდეგ, რა თქმა უნდა, ეს პრობლემები ძალიან ჩვენ გლობალურ პრობლემებზე ვლაპარაკობთ, ნაციონალურ დასაქმებში. მე სოფლის მეურნეობის ჯანმრთელობის და კომუნალური ტიპის პრობლემები იქნება მარტივად გადაწყვეტილი და აუცილებლად დაუდგენელი ძველზე წყლის კანალიზაციების გადახურვების სახურავების გაკეთების და ესეთი ტიპის პრობლემები რომელიც ამ ადამიანს აწყობს დღეს რომელიც დღესვე უნდა გაკეთდეს რა თქმა უნდა შეგვიძლია რომ თავის საკითხები ამ ადამიანებს და ვიქნებით აქა და არ დავემალებით როგორც ემალება ხელისუფლების ამომადგენლები უნდაფონ რო აირჩევენ მე საერთოდ აღარ ჩავ ესე იგი მიუღებელი ჩვენთვის და ჩვენ ვიცხოვროთ ამ ხალხთან და ამ პრობლემის გადაწყვეტასთან ერთად და ამ პრობლემის მოგვარებით.